კარგი, მოდით. ბიზნეს სპეციალისტი. გადაწყდეს ვინ არის ჩვენში ჩემპიონი და მაყურებელიც რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად ითამაშებს კარგად. არა, 6 წლის ბოლოს დაითვლება მარიამ და მე საერთო რეიტინგი გავაკეთე. აბა, ველოდები ფინალი. აბა ნახოთ. აბა ნახოთ. იქითაც გვაქვს. ბურთი მოედანი დინამო, დინამო. ვიბძოლო ფინო ბიჭებო. სხვა სიმღერი არ დახსენდება ბოლოსში. არა, ბურთი და მოედანი ჩემთვის არის დინამო და ზოგადად ქართული ფეხბურთი. სხვა ბიჭებო. ბიჭებო, ბიჭებო, ბიჭებო. გამარჯვება ბიჭებო. ერთი წის, ერთი გულა მარიამ. მარიამ ერთი გულა. მას საუბრობს. აბა, არა. გადავიდეთ შემდეგ სიმღერაზე. პატარა ხარ და ცხოვრებას ფლამაზე. არა, ნუ ქართული არ არის. რაც მივდივარ. არა, ხო და ლამაზი ფერებითო შვედეთში, შვედეთ ზამფერი. აბა, ნახოთ ალაშიეთა. არა, რე. არა, ვერ ვცნობ დროშას. შვედი მომღერალია დიდი ალბათო. ლოგიკურად, ლოგიკურად, ლოგიკურად ნამდვილად, ხო. ბოი. აბა, რა ვფიქრობ? Swedish family, ესე ქვია ბენდს. Swedish family from Stockholm. აბსოლუტურად. ახალი ბავშვი დაიბადა ოჯახში, მაგრამ მამას არა. კარგი, მოდი გითხარი ცოტა. შვედეთს რა. Мама миа, мама миа. Sorry, Ani. ო, ну ყურში იმღერა ერთ-ერთმა წარმომადგენელმა, მაგრამ. მაგრამ ის მენა გვიშველა. აბა, აბა, რა ვარო. შვედეთის დროშაზე ვაშა უნდა გახსენებოდა, აბა. მე უკვე პატარა ხარ და ბავშვზე წავედი. მაინც ქართული რეპერტუარი უფრო. მეც ქართულზე მივდივარ ინგლისურებში. ეს არის мама მია. აბარაკია თქო, აბარა. ქართულს ვაწობთ ბოლომდე. აი ეს არის. აი, აბა შემდეგ. დიახ, დიახ, რამე ქუჩას მიუყვები. ქუჩაში. ეს მეგონი უბრალოდ ემოჯით აიკითხა რომ იქნა რომ ეგ სინქრონში და და გუსმენ აი ესეთი ბედნიერი ვარ მეზოვი სიმღერა მითხოვ რომ მომღერლებმა ამოიღონ ხმა და რა თქმა უნდა ლაშარამაზე ეს ტექსტი რაც ვიცოდით ნახოთ აბა რა არის შემდეგი ბრილიანტი რაღაცა დაიმონდებს რა აბა იცილო იცილო ძალიან მარტივია. ინგლისურია? ეს ფრედი მერკური არის? ფრედი მერკური? აა, ქართული. ქართულია. ესეთი უაშებიანი მამაკაცები გვაქვს ხოლმე. ვაიმე, ჩვენი არწივი? არა. არა, მაგრამ არწივი სადნახ. არა, ნუ აი პირველ ეს ჩემი ემოჯია ჩვენ ჩამოყალიბებს. ბოლოს გქონდა ესეთი ბრილიანტის ემოჯი. ბრილიანტი ვიცანი, მაგრამ ჩიტი რომ აი მერმერ ჩიტი და ბრილიანტი ვერ დავაკავშირე ერთ მაგრამ ასე ძაცობილი ხეთია ძალიან მეშინია ფინალების და ვერ რა გახსენდებათ აბა ჩიტა გრიტა ჩატა მარგარიტა მარგარიტი რა არის აა დედა დედა ეს მარგარიტი არის ბრილიანტი მე რამამდე გუბაკი კავიდი შესრულებით არის ჩიტა გრიტა ჩიტა გრიტა ჩიტა მარგარიტო რამბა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 რ
უნდა მიხსნა ეს. სიმღერა. უბრალოდ ჩეთქოზე მაგალითია გამოჩნდება. შემდეგი რა გვაქვს აბა? კარგი. Woo! Woo for? Magic in the... Magic is the same. Magic is the same. Two for magic. Showtime. I guess who's back again? I better know. I better love. I better love. I'm in sick party. It's been something. I got a shakutari. My tower got the shot. See?
ნახოთ შემდეგი სიმღერა. Წვიმა მოგონებებს ასრულებს. გვარია მოხო? გვარია. გამოდივარ სიტყვით რომ გამომცნობა იმ ღეროს ბოლომდე სიმღერა. უუ! შუმე? Na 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 na. ვერა მომღერე. თავარია გამოიცნო. თავარია გამოიცნო. და ორი ძირადადები სწორად. კაი, აბა შემო. ბოლო სიმღერის გამოსვლის დრო მოვიდა. American boy. ამერიკის ჰიმნი. მაგრამ წესით მაგრამ ამერიკის ჰიმნია. აბა. არ მგონი ესე მარტივად. ამერიკის ჰიმნიც არ არის. პირველი ინგლისის სხვა ქვეყნის წარმომადგენელს ვაგავ. ინგლისმენ ინა ჩავინდა ცეცინგის წასრა ფოთხმითა და I'm an alien. I'm a little alien. I'm an Englishman in New York. Oh, I'm an alien. I'm a little alien. I'm an Englishman in New York. კარგი რა დაასრულე ბოლო აკორდი. აი ასეთ კი არ უნდა დაზე ძალიან დიდი მადლობა უთხრა ცოტნე გელოვანს. დაიმარჯვა მარიამმა. დაიმარჯვა მარიამმა. მოხალისები ვიყავით ლაშა, ანი და ნიკა. მოცეკლავები ნიკოლოს. გოგბაძე. კარგი, მე გვენდრო რომ აკურობოს მუშაბათამდე დავამშვიდობოთ.